საღამოშიდობისა პირდაპირ ეთერშია ღამის კურიერი, მე ჟურნალისტი ნინო შუბლაძე ვარ. ოვალურ კაბინეტში გამართული მძიმე შეხვედრისა და ზელენსკისთან ლამის საქმის გარჩევის შემდეგ დონალდ ტრამპი უკრაინის სამხედრო დახმარებას აპაუზებს. პარალელურად ილონ მასკი უკრაინის ლიდერს მოუწოდებს შეწყვიტოს კაცების არაფრის გამო დასახოცად გაგზავნა. ასეთი რეაქციების და განცხადებების შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკი ამერიკელ კოლეგას წერილს უგზავნის, სადაც ამბობს, რომ მზად არის ხელი მოაწეროს შეთანხმებას მინერალებსა და უსაფრთხოებაზე ნებისმიერ დროს, რომელიც ტრამპისთვის იქნება მოსახერხებელი. ვაშინგტონის პოზიციის საპასუხოდ ევროკომისიის პრეზიდენტი ევროპის გადაიარაღების შესახებ საუბრობს. ურსულა ფონ დერ ლაიენის თქმით, ევროპა მზად არის თავდაცვის ხარჯები მნიშვნელოვნად გაზარდოს, როგორც მოკლევადიანი გამოწვევებისთვის და უკრაინის მხარდასაჭერად, ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში. მისი თქმით, ევროპის თავდაცვითი და სამხედრო შესაძლებლობების გაძლიერების გეგმების მიხედვით შესაძლოა 800 მილიარდი ევროს მობილიზება მოხდეს, თუმცა რა ვადაში ამას ევროკომისიის პრეზიდენტი არ ამბობს. დიდი ბრიტანეთი კი უკრაინას გაყინული რუსული აქტივებით მიღებული მოგებიდან თითქმის 2,5 მილიარდ ფუნტს გამოუყოფს. ამ ვითარებაში, როდესაც ამერიკის პრეზიდენტი მესამე მსოფლიო ომის თავიდან არიდებითაა დაკავებული, ევროპა კი თავდაცვის გაძლიერებით რამდენად აქტუალური რჩება საქართველოს საკითხის საერთაშორისო ასპარეზზე. ქართული ოპოზიციის მთავარი ბერკეტი საგარეო ზეწოლაა, ხელისუფლება კი აცხადებს, რომ სწორი პოლიტიკით ქვეყანას შეიარაღებული კონფლიქტი ააცილა. როგორია დღეს მხარეების პოზიციები, ამას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარისგან თინა ბოკუჩავასგან და უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერისგან რატი იონათამიშვილისგან გავიგებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი კულტურის პოლიტიკა. ღამის კურიერის კითხოს პირველად მინისტრის რანგში თინათი რუხაძე უპასუხებს ვეცდებით გავიგოთ, რა რეფორმებსა და საკანონმდებლო ცვლილებებს გეგმავს სამინისტრო და როგორ აპირებს იმ ხელოვანებთან მუშაობას, რომლებიც უკვე კარგახანია, გაფიცულები არიან და სცენაზე აღარ დგანან. მაშასე თიკა რუხაძე უდნა მოგვიანებით შემოგვიერთდება, მანამდე კი ვიწყებთ თინა ბოკუჩავათი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში პარიზიდან. საღამომშვიდობისა, ქაბატონო თინა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მადლობა მოწვევის. ქაბატონო თინა, დავიწყოთ იმით, რომ თქვენ ახლა პარიზში იმყოფებით, სხვა პოლიტიკური ჯგუფი იმყოფება ბრიტანეთში, მათგანაც მოვისმინეთ, რომ აცხადებენ საერთოდ ისინიც, რომ მიმდინარეობს მუშაობა კონკრეტული პირების წინააღმდეგ სანქციების დაწესებაზე და ასე შემდეგ არაღიარების პოლიტიკაზე. არის თუ არა ეს თქვენი ვიზიტის მიზანი და რჩება თუ არა ოპოზიციის ხელში ბერკეტად ეს საგარეო ზეწოლა, მხოლოდ თუ რა არის ტაქტიკა თქვენი? ბევრი რამე ჩავატია, მაგრამ დროშიც უნდა ჩავეტიოთ. მადლობა კითხვისთვის, კიდევ ერთხელ მადლობა შესაძლებლობისთვის ვისაუბროთ თქვენს გადაცემაში. ჩემი ვიზიტი დაკავშირებული იყო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის ხდომასთან. ამ მიზნით ვიყავი მე სწორედ პარიზში, რომ დავსწრებოდი მონიტორინგის კომიტეტის ამ ხდომას, რომელსაც რუსული ოცნების წარმომადგენელი საერთოდ არ დაესწრო. იცით, რომ მონიტორინგის კომიტეტი არის წამყვანი კომიტეტი, რომელიც სჯელობს უფლებამოსილებაზე, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა წინა სესიაზე, რომელიც იანვარში ჩატარდა და ეს იყო უპრეცედენტო საქართველოსთან მიმართებაში. გამომდინარე იმ დემოკრატიული უკუსვიდან და პრინციპში რეპრესიებიდან, რომელიც უკვე ავტორიტარიზმს არა მხოლოდ უახლოვდება, არამედ ავტორიტარიზმის ჩამოყალიბებულ ფორმად არის აღქმული არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ. ამას უკავშირდებოდა სწორედ ის, რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა წულუკიანის ხელმძღვანელობით სტრასბურგში ჩასული დელეგაციის უფლებამოსილება და იცით, რომ რეზოლუცია, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო, რეზოლუცია 25-85 აწესებს პირობებს, რა პირობებითაც შეძლებს ივანიშვილის წარმომადგენლობა, რომ დაუბრუნდეს მუშაობას ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში და ეს არის საუბარი ქაბატონო თინა, რის გამოც მეგრე ქართული ოცნების დელეგაციამ დატოვა რეალურად დემარშით პასად. ხო, ეხა იქ მათ თქვეს, რომ არ დატოვეს და დროებით შეაჩერეს და ასე შემდეგ, მაგრამ იმ დღეს დატოვეს ამას გულისხმობ. გვახსოვს არა, იმ დღეს არ დატოვეს, მათ თქვეს, რომ შეაჩერეს ყოველგვარი მუშაობა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან. ეს არის ის, რაც გააკეთა რუსეთმა, სულ ცოტა ხნით ადრე, მანამ სანამ მიიღებდა ლავროვი ოფიციალურ წერილს და მიიღებდა ზოგადად რუსული დელეგაცია, მათ შორის მათ საპარლამენტო დელეგაცია იმ შემთხვევაში დუმას წარმომადგენლები წერილს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან, რომ მათ აღარ შეეძლოთ მონაწილეობა ამ ფორუმზე და ეს არის განწყობილი
მონაწილეობა, რომელიც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეას მიღებული აქვს აზერბაიჯანთან მიმართებაში. ანუ სხვა არც ერთ ქვეყანასთან მიმართებაში ესეთი ბერკეტი, რაც ამოქმედდა ახლა ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, არასოდეს ამოქმედებულა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში. წარმოიდგინეთ, ნინო, ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ყოფილიყავით ისეთ ჩამონათვალში, როგორიც არის ევროპის ქვეყნები, ან თუნდაც უკრაინა და მოლდოვასთან ერთად ჩამონათვალში, რომელთან ერთადაც ეგრეთ წოდებული ასოცირების ტრიოში ყოველთვის მოწინავე ქვეყანა ვიყავით ხოლმე. ახლა რა ტრიოში ვართ მოხვედრილი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, რუსეთთან და აზერბაიჯანთან ერთად, რომლებიც ნახეთ, საუბრობთ ამ წუთას ევროპის საპარლამენტო საბჭოზე, სხვა ორგანიზაციების კრიტიკაც მოგვისმენია და გვინახავს ბევრი რამ, ანუ სანქციებით, მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს ხელისუფლებას არ ასუსტებს, ანუ ისინი ამბობენ, უпростоრედ, რომ ეს მათთვის არაფერს არ ნიშნავს. როგორ ხდება, ანუ თქვენი მიზნის მიღწევა, ოპოზიციის სტრატეგია ხო არის რაღაც ახალი არჩევნების დანიშვნა, არალეგიტიმურს უწოდებთ ხელისუფლებას, ეს ბერკეტი, აი ახალი რაღაც რეალობების გათვალისწინებით ამ სანქციების დაწესებაზე, როდესაც თქვენი მხრიდან მიმდინარეობს მუშაობა და აქეთ ევროპა, შეერთებული შტატები უკრაინის თემაზე ერთმანეთთან არ ყვევენ. მოკლედ, აი რო აღარ ჩამოვყარო ეხლა ყველა ის თემა და არ მოუყვე რაც ხდება გარშემო, ფიქრობთ რომ აი ამ რეალობის გათვალისწინებით ეს ზეწოლის მექანიზმი გახდება უფრო ძლიერი თუ პირიქით შესუსტდება ხელისუფლების მისამართით? ნინო, შეუძლებელია, რომ სრულ საერთაშორისო იზოლაციაში მყოფი დე ფაქტო არალეგიტიმური ხელისუფლება, რომელსაც არ აქვს აღიარება, არ იყოს სუსტი. ეს შეუძლებელია, მათ შორის ეს რეპრესიებიც სიამბილეში ძალის გამოხატულება გონია ჩვენ, არა, ეს არის სისუსტე, ხო? სისუსტეს ავლენს ამით რეჟიმი, რომელიც მიმართავს ყველა ზომას, მათ შორის ძალადობის ყველაზე მძიმე ფორმებს, იმიტომ რომ ვიცით, რომ დაკავებულთა 80% არაადამიანური და რიგ შემთხვევებში წამების ტოლფასი მოპყრობის მსხვერპლია. აი ეს არის სწორედ ის რეალობა, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ყავს მეტი პოლიპატიმარი ვიდრე აზერბაიჯანშია. ეს არის ივანიშვილის დღევანდელი სახე, რამაც გამოიწვია მათი სრული ახალი ადმინისტრაციის პირობებში შესაძლოა საქართველოს ამერიკის ურთიერთობის რაღაც გადატვირთვა დაიწყოს, ანუ ამ არაღიარებაზე თქვენ რომ საუბრობთ, შესაძლოა რომ უცებ ამის საპირისპირო მივიღოთ მაგალითად შეერთებული შტატებიდან, საიდან ჯერ არაფერი გვსმენია საქართველოსთან მიმართებაში. ანუ არ ვიცით ახალი ადმინისტრაციის პოზიცია ხო განცხადებები. საქართველოსთან მიმართებაში გვსმენია ის, რომ თავად ივანიშვილი სანქცირებულია. არა, გულისხმობ ახალი ადმინისტრაციის პირობებში, ეს რა თქმა უნდა გვსმენია. მისი გარემოცვის წევრებიც სანქცირებულები არიან. ვიცით ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი ორი პალატის და ორპარტიული შემადგენლობით მუდმივ კომუნიკაციაშია სახელმწიფო დეპარტამენტთან, ნინო. მათ შორის პირადად მარკო რუბიოსთან, ეხლა მარკო რუბიოს ქვემოთ ჯერ არ შემდგარა დანიშნები, ხო? იქ ხო მოადგილეები ინიშნება და შემდეგ მეორე მოადგილეები, ეგრეთ წოდებული, ჯერ ეს დანიშნები არ მომხდარა, მათ განცხადებებსაც აუცილებლად მოვისმენთ მათ შემდეგ, რაც ეს დანიშნები მოხდება, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს საკითხი ამ კონკრეტულ მომენტში მიყავს კონგრესს და კონგრესის ორივე პალატას, ანუ წარმომადგენლობის პალატას და სენატს გულისხმობ და იქ ძალიან ძლიერი პოზიციები არსებობს, რომელიც არ შეიცვლება და შეუძლებელია რომ შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს არის რეჟიმი, რომელიც თანამშრომლობს ივანიშვილის რეჟიმის სახით, რომელიც თანამშრომლობს არა მხოლოდ რუსეთთან, არამედ თანამშრომლობს ჩინეთთან და თანამშრომლობს ირანთან. ერთიც მინდა რომ ვკითხოთ ამ რეალობის გათვალისწინებით, რაზეც თქვენ საუბრობთ. აი, როდესაც უკრაინის ომთან მიმართებაში ვხედავთ, ხო, ეხლა რა პროცესები მიმდინარეობს, ნახეთ ეს საკმაოდ ძიმე შეხვედრა ოვალურ კაბინეტში, შემდეგ დღეს ზელენსკის წერილი. მოკლედ, უკრაინის ომის ირგვლივ უამრავი განცხადებები გვესმის, ნუ ჯერ არ ჩანს ზუსტი კონტურები, როგორ შეიძლება ეს ომი დასრულდეს და რა ფორმით, მაგრამ მაინც ამ ფონზე, რასაც ახლა ვუყურებთ, ძალიან ხშირად ფაქტორები მთელი კვირეული მოგიძღვნათ პარლამენტის თავმჯდომარემ ოპონენტებს და ამიტომ გეკითხებით, ამ კითხვის დასმით და ამაზე საუბრით, რომ იყო თუ არა სწორი, როდესაც სანქციების შეერთებაზე იყო საუბარი ოპონენტების მხრიდან, როდესაც მოხალისეების წასვლაზე, ხო მოისმენთ ამ განცხადებებს ხელისუფლების მხრიდან. დღეს ისინი ამბობენ, ხო, მუდმივად არის საუბარი, მე კითხავთ, მოდით, როგორ ჟურნალისტი კითხავთ ამ გადმოსახედიდან, ფიქრობთ თუ არა რომ
სწორი იყო თქვენი პოლიტიკა ოპოზიციის, რომელიც მოხალისეების გაგზავნას ითხოვდა, თვითმფრინავის დანიშვნას თხოვდა ხელისუფლებას და სანქციებზე მიერთებას და ამ დროს ხელისუფლება ამბობს, რომ აი ამ დრომ გამოაჩინა, რომ ამ სწორი პოლიტიკით გავედით მშვიდობით ფონს. რა არის თქვენი შეფასება? ინტერესებს ახლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ შალვა პაპუაშვილი, რომელიც არანაირი პარლამენტის თავმჯდომარე არ არის, იმიტომ რომ პარლამენტს არ აქვს ლეგიტიმაცია. ამიტომ მოდი ჩემ კითხვად მივიღოთ, იმიტომ რომ შინაარსზე მინდა პასუხი. საზოგადოების დიდი ნაწილისთვის, ამიტომ თქვენ თუ ციტირებთ ვიღაც არალეგიტიმურ პირს. არა, მოდით არავის აღარ ციტირებ. პარლამენტის თავმჯდომარე წერდა, ჩემი კითხვაზე მიპასუხეთ, ჩემი კითხვაც არის. კი, თქვენს კითხვას რაც შეეხება იმასთან დაკავშირებით, თუ რა პოლიტიკა უნდა აწარმოებს საქართველოს უკრაინასთან მიმართებაში და რუსეთთან მიმართებაში. არა კოლაბორაციონიზმის, მოდი პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება ზუსტად კოლაბორაციონიზმის პოლიტიკას აწარმოებს რუსეთთან მიმართებაში. დიახ, მაშინ როდესაც არის ცივილიზაციური ომი, სადაც წყდება როგორი იქნება მთელი ჩვენი რეგიონი, არა მხოლოდ უკრაინა, არა მხოლოდ რუსეთი, არამედ მთელი ჩვენი რეგიონი და ამ მომენტში, როდესაც მართლა მიდის ტექტონიკური ცვლილებები ჩვენს რეგიონში, ივანიშვილის რეჟიმმა აირჩია, რომ დადგეს რუსეთის მხარეს და არა უკრაინის მხარეს და თავისუფალი და ცივილიზებული სამყაროს მხარეს, იმ მხარეს, რომელიც აუცილებლად გაიმარჯვოს, როგორც არ უნდა უხაროდეს ახლა. ხო, თუმცა ყველა რეზოლუციას უჭერდა მხარს უკრაინის ეს აღარ ჩამოვთვალო, აქ საუბრობს სანქციებზე და მოხალისეებზე. მისტროლებს და მის არალეგიტიმური ხელისუფლების არალეგიტიმურ დე-ფაქტო წარმომადგენლებს, რომელთაც თქვენ თავმჯდომარედ თუ პრემიერად თუ მინისტრად მოიხსენიებთ, როგორც არ უნდა უხაროდეს ამ ადამიანს პარლამენტის თავმჯდომარე ქალბატონეთინა და ასე მოიხსენიებ, ის ოფიციალურად პარლამენტის თავმჯდომარე ეს თქვენ ეძახით არალეგიტიმურია. როგორც არ უნდა უხაროდეთ ამ ადამიანთა წრეს ოვალურ ოფისში წარმართული დისკუსია, რომელიც სრულად ფუჭის სიხარულის საფუძველია მათთვის, დიახ, ეს რთული შეხვედრა იყო ნამდვილად. სადაც პრეზიდენტი ტრამპი თვლის, რომ მან დაიცვას თავის ქვეყნის ეროვნული ინტერესები და პრეზიდენტი ზელენსკი თვლის, რომ მან დაიცვა უკრაინის ეროვნული ინტერესები. ანუ უნდა დაეწესებინა სანქციები და ანუ უნდა გაეგზავნა მოხალისეები ქალბატონეთინა მაშინ. ხშირად არის ხოლმე ასეთი შეხვედრები, ასეთი რთული შეხვედრები, მაგრამ ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ასევე ხშირად არის შეთანხმება, ხო? შეთანხმება, რომელიც აუცილებლად შედგება, თქვენ ალბათ დღეს გააშუქეთ მათ შორის პრეზიდენტი ტრამპის დღესაც გამოსვლა კონგრესში, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლა, სადაც ძირითადად რა თქმა უნდა ეროვნულ გამოწვევებზე ისაუბრა და ეს ოვალური შეხვედრის კადრებიც და დიალოგიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვან წილად უნდა ამ პრიზმაში უნდა აღვიქვათ, რომ პრეზიდენტი ტრამპი რომლის ინაუგურაციიდან 43 დღე თუ აქვს გასული, ესაუბრებოდა უპირველეს ყოვლისა საკუთარ ამომრჩეველს და ამერიკელ ხალხს იმ გამოწვევებზე, რის წინაშე თავად ამერიკა შეიძლება რომ იდგეს და ამერიკელი ხალხი, როგორც არის ემიგრაცია, ფასების ზრდა, ინფლაცია, ანუ ყველა ის თემა, რომელიც ადამიანებს, მოქალაქეებს აწუხებთ ყველგან და მათ შორის ამერიკაშიც. მაგრამ ამ გამოსვლაში კონგრესის გაერთიანებულ ხდომაზე, ანუ სადაც წარმომადგენელთა პალატა, ისე როგორც სენატის წევრები არიან წარმოდგენილი, მან ასევე აღნიშნა ის, რომ უკრაინა და ამერიკაც მზად არის მშვიდობისთვის და რომ ის შეთანხმება, რომელსაც არ მოეწერა ხელი პრეზიდენტი ზელენსკის თეთრსახში ჩასვლისას, აუცილებლად შედგება. რა თქმა უნდა შედგება. იქ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ექნება მათ შორის ევროპას, რომელმაც ერთგვარად სწორედ უკრაინელი ხალხის სიმამაცის და გამბედაობის შედეგად გამოიღვიძა ხარჯებზე საუბრობს და თავდაცვის საშუალებებზე. ძალიან მნიშვნელოვანია და თავისთავად ჩემი აზრით კარგია საქართველოსთვის ასეთი გამოღვიძებული ევროპა, რომელიც მზად არის რომ მეტი პასუხისმგებლობა აიღოს ევროპული უსაფრთხოების კოდის შექმნაზე. ეს თავისთავად ძალიან კარგია. და აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ რაღაც ერთმანეთის მიმართ სრულად უსაფუძვრო ბრალდებები დავაყენოთ პოლიტიკურმა ძალებმა. არა, ეროვნული ხელისუფლება, დღეს რომ არ გვყავდეს ხელისუფლებაში რუსები, რომ გვყავდეს ეროვნული ხელისუფლება, ყველაფერს გააკეთებდა იმისთვის, რომ იმ მოლაპარაკების მაგიდასთან, სადაც აუცილებლად იჯდება პრეზიდენტი ზელენსკი, იჯდება პრეზიდენტი ტრამპი, სავარაუდოდ იჯდება გერმანიის კანცლერი მერკელი, სავარაუდოდ ასევე იჯდება ნინო, არ ინერვიულობ. არ ნერვიულობ. მე ფაქტებს ვყვები, მე არ ნერვიულობ. თავგადანოთინა, მხოლოდ ფაქტებს ვყვები. აუცილებლად. ნამდვილად არაფერი არ მაქვს სანერვიულო და მეც გულშემატკივრობ უკრაინაში ომის დასრულებას და ყველაფერს, რა თქმა უნდა. ნამდვილად გვაქვს. ხო, აქ რა თქმა უნდა. იმიტომ რომ დღეს საქართველოს ყავს რუსი ხელისუფლებაში
თავისი უნდა მოვასწრო ბოლო კითხვა, როგორ აპირებს ამ ხელისუფლების გასტუმრებას, რაც არის თქვენი სურვილი, რომ ის მაგიდა, რომელიც აუცილებლად გაიმართება, სადაც სავარაუდოდ იქნება საფრანგეთის, რომელიც ეს სტარმერმა უკვე დაანონსა, ხო, უკრაინის სამიტის დროს ლონდონში, რომელიც რამდენიმე დღის წინ შედგა, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა უკვე დაანონსა, რომ სავარაუდოდ ეს იქნება ბრიტანო-ფრანგული ალიანსი, რომელსაც შეუერთდება ერთი ან ორი ქვეყანა, ანუ ალბათ გერმანია, მას შემდეგ რაც იქ მოხდება მთავრობის ფორმირება, სხვათა შორის CDU-ს წამყვანი როლით, რომელიც არის პარტია, რომელსაც ევროპის სახალხო პარტიის წევრი, ასევე არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და მე ძალიან მიხარია, რომ ერთი ღირებულებების და ფასეულობების პარტიების ოჯახში ვართ ჩვენ იმ პარტიასთან, რომელიც დარწმუნებული ვარ წამყვან როლს ითამაშებს უკრაინის და ზოგადად ევროპული კონტინენტის მშვიდობის აღდგენაში და პუტინისთვის ისტორიულად თავისი როლის მიჩენაში, მაგრამ ეს მოლაპარაკება რომ შედგება, იქ მთავარია რა ითქმევა საქართველოზე და ის რომ საქართველოს ეროვნული ინტერესები და ქართველი ხალხის მოდით ამას ვიხილავთ, ქალბატონო თინა, დრო მეწურება, მხოლოდ ამიტომ გაწყვეტ, იმიტომ რომ ბოლო კითხვა მინდა უკაცრავად მოვასწრო, ამ ყველაფრის ფონზე როგორი არის ოპოზიციის სტრატეგია, პოლიტიკური პროცესი როგორ მიყავს ოპოზიციას ქვეყნის შიგნით ვამბობ ახლა უკვე იგივე აი მამუკა ხაზარაძე გამოვიდა ის მიიჩნევს რომ პროცესს რაც ქუჩაში მიმდინარეობს კონკრეტული შედეგი არ მოაქვს და ახლა გამოსავალს ერთიანი ფრონტის შექმნაში ხედავს სახალხო პარლამენტზე იყო ანუ პარტიები რაღაც იდეებს მოკლედ აცხადებენ თქვენ როგორც ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე რა სიტყვით რასად გადის თქვენი ბრძოლის მთავარი ხაზი ქვეყნის შიგნით და უნდა დავასრულო ბოდიშ ვხდით დრო გვეწურება კი არა მადლობა ამ კითხვისთვის იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საგარეო მუშაობა, საგარეო ფრონტი, მაგრამ საქმე და მთავარი საქმე უნდა გავაკეთოთ ქვეყნის შიგნით, უნდა გავაკეთოთ ჩვენ, უნდა გავაკეთოთ საქართველოს მოქალაქეებმა. ამ თვალსაზრისით ეს მოწოდებები საერთო ძალისხმევაზე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. გასაკვირი არ იქნება, რომ ჩვენ ყოველთვის ამის მომხრე ვიყავით და რომ ახლაც მომხრე ვართ და ვიქნებით, ჯერ კიდევ არჩევნებამდე გახსოვთ არაერთი მოწოდება გაკეთდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, მეც ამაზე ძალიან ხშირად გაწყდა კავშირი თუ გვაქვს საშუალება რომ დავუკავშირდეთ მეუბნებიან რომ არის აღდგა კავშირი დიახ გისმენთ ქალბატონო თინა ხმა დაიკარგა და ეხლა გისმენთ რომ დაასრულოთ დიახ ანუ გასაკვირი ჩვენგან მოწოდებები ერთიანობაზე არ უნდა იყოს იმიტომ რომ ამგვარ მოწოდებებს ნინო ჯერ კიდევ არჩევნებამდეც ვაკეთებდით ხო არა მხოლოდ პარტიის სახელით კი ერთიანი სიის მოწოდებაც მახსოვს და არავინ არ იყო ამაზე თანახმა მათ შორის პრეზიდენტი სააკაშვილის სახელით, რომელიც მეოთხე წელია პოლიტიკურ ტყვეობაში იმყოფება, უსამართლო და უკანონო პოლიტიკურ ტყვეობაში რუსული რეჟიმის, სწორედ იმ ევროატლანტიკური არჩევანის გამო, რაც მან და საქართველომ გააკეთა მისი პრეზიდენტობის დროს და სწორედ იმ ნახტომისებრი წინსვლის გამო, რომელიც საქართველოს ქონდა. ანუ ეს ერთიანობა შეუძლებლად მიგაჩნიათ, რადგან იხსენებთ აი ამ განცხადებასაც, რომ მაშინაც ვერ მოხერხდა არჩევნები. შეუძლებლად არ მიმაჩნია, სამწუხაროდ მაშინ ვერ მოხერხდა, თუმცა თქვენამდე სხვა ტელევიზიასაც ვერთვებოდი და სხვათა შორის ლეგიტიმური კონტრშეკითხვა დამისვა ჟურნალისტმა იმასთან დაკავშირებით, რომ ნოემბერში გაკეთებული დე-ფაქტო არალეგიტიმური პრემიერის ირაკლი კობახიძის განცხადების შემდეგ კიდევ უფრო სხვა მოცემულობაში შევიდა ქვეყანა, ხო? იმ თვალსაზრისით, რომ ცხადი გახდა, რომ ივანიშვილის რეჟიმის პირობებში შეუძლებელი იქნება საქართველოს კონსტიტუციური წესრიგის დაცვაც კი. იმიტომ რომ ისინი გავიდნენ საქართველოს კონსტიტუციიდან და რა არის თქვენი გეგმა? ძალიან მოკლედ რომ ითხრა დრო იწურება, ანუ რა სტრატეგიით ვივილის ოპოზიცია და დავასრულოთ ახლა როგორც მინიმუმ საერთაშორისო ფრონტზე უნდა მოხდეს გაერთიანება და ამ თვალსაზრისით პრინციპში ჩვენ ვახერხებთ მნიშვნელოვან წილად თანამშრომლობას და იქნება ამან შემდგომ ასევე გვიბიძგოს ანუ სახალხო პარლამენტის იდეას არ იზიარებთ უფრო რაღაც არა ეს არსად არ მithქვავს პირიქით კიდევ ერთხელ ვიმეორებ იზიარებთ ამასაც ეს დასკვნა რატო არა ვერ გავიგე საერთოდ რა მიპასუხეთ და იზიარებთ თუ არ იზიარებთ თქვენ თქვით რომ ერთიანობის მომხრე იყავით ვიზიარებთ ნებისმიერ მოწოდებას და ძალისხმევას რომელიც ემსახურება ოპოზიციის ერთიან
ფრონტის შექმნას ივანიშვილის რუსული ანუ თქვენი რეჟიმის ხაზის არის წინააღმდეგ. ერთიანი ფრონტი, რაც იყო თავიდანვე, ეს მაინტერესებდა. რაზეც დღეს ლევოს საუბრობდა, მადლობა. თუმცა ამ დრომდე ნინო ეს მხოლოდ შესაძლებელი გახდა მაგალითად სტრასბურგში, სადაც ძალიან წარმატებით ვიმუშავეთ. მაგრამ არა ქვეყნის შიგნით. რუსული ოცნების, რუსული კავშირების მიუხედავად და არ იყო ამ დრომდე შესაძლებელი ეროვნულ დონეზე. თუ ეს გახდება შესაძლებელი, ბუნებრივია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხრიდან იყო, არის და იქნება ამისთვის მზაობა. მადლობა დიდი, რომ პასუხობდით ღამის კურიერის კითხვებს. თინა ბოკუჩავა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში.